მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე BMG-ის გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენ. Საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5%-ამდე გაზარდა. ამის შესახებ IMF-ის მისიის ხელმძღვანელმა ჯეიმს ჯონმა ფინანსთა მინისტრთან და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან ერთად გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ჯეიმს ჯონის განცხადებით ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლის 4-დან 5%-ამდე დაკორექტირება ეკონომიკის ძლიერი პარამეტრების გათვალისწინებით მოხდა. სავალუტო ფონდი საქართველოში წელს ინფლაციას 3%-ზე დაბლაელის აღსანიშნია, რომ დღეს სავალუტო ფონდის მიმდინარე პროგრამის მეორე მიმოხილვა და და შედეგად საქართველოსთვის ხელმისაწვდომი გახდება 30 მილიონი დოლარი, თუმცა ხელისუფლება ჯერამ თანხის სესხა დაღებას არ გეგმავს. Partnerii ქვეყნებისგან ვიცით, რომ საქართველო და განსაკუთრებით ეროვნული ბანკი იძებს დამაკმაყოფილებელ ზომებს საერთაშორისო სანქციებთან დაკავშირებით, ასე უპასუხა სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა ჯეიმს ჯონმა დღეს ბრიფინგზე კითხვას, რომელიც შეეხებოდა ცენტრალური აზიისა და კავკასიის ქვეყნებიდან რუსეთში სანქცირებული საქონლის რეექსპორტს. მისივე თქმით, რეგიონში შეინიშნება სავაჭრო პარტნიორების ცვლილება, თუმცა ეს საქართველოსთვის ნაკლებად პრობლემურია. საუბარია რუსეთთან გაზრდილ სავაჭრო ბრუნვაზე, რომელზეც IMF-ი საკუთარ ანგარიშიც მიუთითებდა და წერდა, რომ ომის პირობებში ცენტრალური აზიის ქვეყნებმა რუსეთთან სავაჭრო ბრუნვა მნიშვნელოვნად გაზარდეს. ბევრ ჩართულ მხარეს ველაპარაკებით და როგორც გვესმის საქართველო და განსაკუთრებით ეროვნული ბანკი საერთაშორისო სანქციების აღსრულებისთვის დამაკმაყოფილებელ ნაბიჯებს დგამენ. ეს არის ის რაც იმ ქვეყნებისა და ორგანიზაციებისგან გვესმის, რომელთაც სანქციები დააწესეს. სანქციებს ვაკვირდებით და ეს პოტენციური რისკია, მათ შორის ჩვენი პროგნოზისთვის. საერთო ჯამში გვესმის, რომ საქართველო სანქციების აღსრულებას ცდილობს. ჯერმოლაპარაკებები არ დაგვიწყია, თუმცა მივესალმები სავიზო რეჟიმის გაუქმებას და პირდაპირი ავიარეისების აღდგენის გადაწყვეტილებას, ასე ეხმაურება ავიაკომპანია Georgian Airways-ის დამფუძნებელი თამაზ გაიაშვილი რუსეთის გადაწყვეტილებას. მისივე თქმით, ჯერ ავიაკომპანია მომზადებული არ არის, თუმცა რასაკვირველია დაინტერესებულია. თუ შეიძლება რუსეთში წასვლა ველოსიპედით და მანქანით, რატომ არ შეიძლება თვითმფრინავით, ამბობს გაიაშვილი. რუსული საინფორმაციო სააგენტოები კი წერენ, რომ რუსულმა კომპანიებმა საქართველოში ფრენა შესაძლოა უკვე მომავალი კვირიდან დაიწყონ. საუბარია ყოველკვირეული და პირდაპირი რეისების შესრულებაზე. კვირაში 7 სიხშირით საქართველოს მთავრობაში ირწმუნებიან, რომ ავიასანქციებს ქვეყანა არ დაარღვევს. ჯერათ თუ არ გჯერათ, ეს ასია ავიაემბარგოს დაწესებაც და მოხსნად ცალმხრევად მიღებული გადაწყვეტილება. ასე ეხმაურება ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი რუსეთის მიერ საქართველოს მიმართულებით ფრენების აღდგენის გადაწყვეტილებას. მისივე თქმით, საერთაშორისო რეგულაციების აღსრულებასთან დაკავშირებით საქართველოში კითხვები არ არის და არც იქნება. ხუციშვილი ირწმუნება, რომ საქართველოს დასავლელ პარტნიორებს დეტალური ინფორმაცია აქვთ, თუ როგორ ასრულებს ქვეყანა საერთაშორისო სანქციებს. Ეს არის ცალმხრივად მიღებული გადაწყვეტილება, როგორც ჯაკეტოსთან მიმართებაში, ასევე გახსნასთან მიმართებაში. ამ მიმართულებით მე რაც შემიძლია ვთქვა, ის არის, რომ პარტნიორი ქვეყნების მიერ იმპორტის და ექსპორტის კონტროლს დაქვემდებარებული სატრანსპორტო საშუალებები რეალურად აქტიობა საქართველოს ტერიტორიაზე ვერ განახორციელებენ. შესაბამისად ის ვთქვათ გარკვეულწილად შეშფოთება, რომელიც იქნა ვთქვათ გამოთქმული, ამას ვფიქრობ, რომ ნამდვილად არ აქვს საფუძველი. კლინიკები საერთაშორისო აკრედიტაციის გავლისთვის მზადებას იწყებენ. მთავრობის გადაწყვეტილებით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული ყველა კლინიკა ვალდებული იქნება მსოფლიოში მოქმედი სტანდარტები დააკმაყოფილოს და საერთაშორისო აკრედიტაციის ორგანოს აღიარება მოიპოვოს. ამასთან, მიმდინარე წელს სამედიცინო დაწესებულებებმა უკვე უნდა წარადგინონ კონტრაქტი აკრედიტაციის ორგანოსთან. საერთაშორისო ექსპერტების მიერ კი მოხდება სამედიცინო მომსახურების ხარისხის, კლინიკებში არსებული პროცესებისა და ინფრასტრუქტურის შესაბამისობის დადგენა საერთაშორისო სტანდარტებში. კანადის საერთაშორისო აკრედიტაციის ორგანომ დღეს ხელშეკრულება გააფორმა Vivo Medical ჯგუფის კლინიკებთან. ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ელენე, რომელ კლინიკებს მოიცავს ეს თანამშრომლობა?
Nino, acreditația Canada, ერთ-ერთია იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის, რომლის მიერ გაცემულ აკრედიტაციას აღიარებს საქართველოს მთავრობა. Vivo Medical ჯგუფის კლინიკებთან გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში საერთაშორისო ექსპერტების მიერ განხორციელდება კლინიკებში არსებული სამედიცინო მომსახურების ხარისხის, კლინიკაში არსებული პროცესებისა და ინფრასტრუქტურის შესაბამისობის ანალიზი ხარისხის საერთაშორისო სტანდარტებთან. Მაყურებელს შევახსენებ, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილე კლინიკებისთვის საერთაშორისო სტანდარტების აკრედიტაციის გავლა 2025 წლიდან ხდება სავალდებულო. Აღნიშნული თანამშრომლობა მისცემს ჩვენ სამედიცინო ათწეულებებს საშუალებას აიმაღლოს რეპუტაცია საერთაშორისო ბაზრებზე, მაგრამ რაც თავარია, პაციენტებს მისცემს დამატებით გარანტიებს იმ სამედიცინო სერვისების ხარისხზე, რომელსაც ისინი იღებენ ჩვენ სამედიცინო ათწეულებებში. Ორგანიზაციაში არსებობს მაღალი ხარისხის სტანდარტები, რომლებიც ჩვენი შიდა არის, რომელთაც ჩვენ ხელმძღვანელობთ. Უბრალოდ საუბარია ამ სტანდარტების შესაბამისობაში მოყვანაზე საერთაშორისო ნორმებთან და დაახლოებით ერთწლიანი პროცესია, რასაც ჩვენ ახლა ვარაუდობთ წელიწადზე ნახევარში ჩვენ მივიღებთ აკრედიტაციას. ჩემთვის დიდი პატივია წარმოვადგინო კანადა და აკრედიტაცია კანადა თბილისში. Ჩვენ ეროვნული და საერთაშორისო დონის აკრედიტაციას გავცემთ მსოფლიოს მასშტაბით. საქართველო იმ 39 ქვეყანას უერთდება, რომლებიც ჯანდაცვის დაწესებულებებში სრულყოფილების სტანდარტს ნერგავენ. Საქართველოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროცესია. Ხარისხის კუთხით საქართველოში საფუძველი დღესაც არსებობს, მაგრამ საერთაშორისო სტანდარტები მას კიდევ უფრო განავითარებს. Საქართველოში ადგილობრივი მრჩეველების გუნდი ყვავს, რაც ამ პროგრამის წარმატებისთვის აუცილებელია. Ამ გუნდს გიორგი ფხაკაძე ხელმძღვანელობს და გვიხარია, რომ ის ჩვენთანაა. Ეს საქართველოში პროგრამის მდგრადობას უზრუნველყოფს. Საერთაშორისო აკრედიტაციის ორგანიზაციას აკრედიტაცია კანადა საქართველოში ექიმი გიორგი ფხაკაძე წარმოადგენს. ორგანიზაციამ უკვე ჩამოაყალიბა საქართველოში ოფისი, რომელიც ქართველ ექსპერტებს მოამზადებს, რომლებიც შემდგომში დაეხმარებიან კლინიკებს საერთაშორისო სტანდარტების დაკმაყოფილებაში. გიორგი ფხაკაძე მოუწოდებს კლინიკებს დროულად დაიწყონ აკრედიტაციისთვის მზადების პროცესი, რასაც რამდენიმე თვე ან წელი შეიძლება დასჭირდეს. Ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ საქართველოში ჩამოყალიბებული იყო დამოუკიდებელი წარმომადგენლობა და ჩვენ ახლა ვამზადებთ ქართველ ექსპერტებს, რომლებიც დაეხმარებიან სამედიცინო დაწესებულებებს გაიარონ აკრედიტაციის პროცესი. ვინაიდან ჯანდაცვის სამინისტრო განსაზღვრო სერტიფიკატი უნდა იყოს წარდგენილი 2025 წლის იანვარში, პრაქტიკულად მრჩევლები, ანუ პროცესი უნდა იყოს დასრულებული 24 წლის სექტემბერში, იმიტომ რომ უკვე სამწუხაროდ უნდა იყოს მომზადებული სააკრედიტაციო და მე საერთაშორისო ექსპერტები ჩამოდის და აკეთებს აკრედიტაციას. Კიდევ ერთხელ გეუბნები ყველა და ეს რეკომენდაცია ყველა სამედიცინო დაწესებულებს, გაიარეთ და დაიწყეთ აკრედიტაცია, რაც შეიძლება მალე. Თუ დრო არ გაქვთ, პრაქტიკულად თქვენ გაქვთ 1 წელიწადი. Კლინიკებს საერთაშორისო სტანდარტების აკრედიტაციის მისაღებად დრო 2024 წლის ბოლომდე აქვთ. ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც კლინიკები საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილეობას შეძლებენ. Vivo Medical ჯგუფში შემავალ 5 კლინიკაში, როგორებიცაა სამედიცინო ცენტრი Innova, Innova Invitro, ჟორდანიას სახელობის სამედიცინო ცენტრი, ბოხუას სახელობის კარდიოვასკულური ცენტრი და თბილისის ცენტრალური საავადმყოფო, ეს პროცესი უკვე დაიწყო მომდევნო 1 წლის განმავლობაში კლინიკების გუნდი საერთაშორისო მააკრედიტებელ ორგანიზაციასთან აკრედიტაცია კანადასთან ითანამშრომლებენ. Მადლობა ელენე, კანადის საერთაშორისო აკრედიტაციის ორგანოსა და Vivo Medical ჯგუფის კლინიკებს შორის გაფორმებული ხელშეკრულება ელენე გოგბერაშვილმა გაგაცნო. Vislo ჯგუფი ბიზნესის დივერსიფიცირებას განაგრძობს. ჯგუფმა საქართველოს დეველოპერულ ბაზარზე ბიოგრაფის ბრენდით ახალი კომპანია დააფუძნა, რომლის პრეზენტაციაც გუშინ რუსთაველის თეატრში გაიმართა. Vislo ჯგუფის მიერ დაფუძნებული დეველოპერული კომპანია მომდევნო 5 წლის განმავლობაში ვაჟებ შაველას, ქეთევან დედოფლისა და წერეთლის გამზირებზე სამ მრავალფუნქციურ შენობას ააშენებს, რომელთა ჯამური ინვესტიციაც $300 მილიონი იქნება. პირველი პროექტი საკენის მშენებლობის დაწყებისთვის საჭირო მოსამზადებელი სამუშაოები ვაჟებ შაველას 25 ნომერში უკვე დასასრულს მიუახლოვდა და მშენებლობა სულ მალე დაიწყება. Როგორც ვისლო ჯგუფში აცხადებენ, ბიოგრაფის მიზანი ურბანული განახლება და საქართველოს დეველოპერულ ბაზარზე მშენებლობის ახალი სტანდარტების დანერგვა. ჯერჯერობით დაანონსებული არის მხოლოდ 3 პროექტი, თუმცა ჩვენი გეგმები არის დაახლოებით მომდენო 3-4 წელს განმავლობაში 10 პროექტის განხორციელება. ამ 3 პროექტის ჯამური საინვესტიციო მოცულობა არის $300 მილიონზე მეტი. Და დასრულების ვადები არის 42-48 თვე. ეს არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ საცხოვრებელი ბინები. ეს იქნება საცხოვრებელი კომპლექსები, სადაც იქნება სხვადასხვა ტიპის ინფრასტრუქტურა, დაწყებული სავაჭრო ობიექტები, ფიტნეს დარბაზები, საცურაო აუზები,
coworking space, sau pise șenobebi, da, se șenbo. Anu, ce nu dați armă din notro, ce e greu, multifuncțional, șenobebi, da, Adamian Eps, Hoela, inspirul de servicii, romelizari, zalia, ne-am ucile pe drum, mi-i vot, cu ecneba, erzice și tam ocreli. Ce în zalia, sigur, se ula analizul pe tebe, da, carga, soalul, titeu locația, pe șem de guapte, după s-a scolus, izgam în care, ce în iete din tavari, cu acutre de ecneba, rom, ce în isacle, vigam, ce în icos, aram, atosila, mazi de acomporti, aram, dihos, spirul și funcționaluri, inovațiuri, ecologiuri, subta, magal tehnologiuri, bunebrevia, energoefectura, vismagali, mai ce am lebit condes, da, ihos, gradi, da, se vechi de dau amater, rom, titeuli, locația, unda ihos, misi istoria, misi cultura, șexmoli, unda ihos, calakis progresan, calakis arhiurotastan, mis ganutare vastan. Sacmiscursi amitastrule bulete, și brunte, bit, hotmet, sac, da, odstat, zeta, colate, strălucit.